Incidenti parlamentis vice-speaker Murman Dumbadzesa da mokhalakhebs shoris Batumis majoritari deputati khelisuflebas da sakhmtsipo ushishroebis samsakhurs provokatsiis moqobis mtsdelobashi adanashaurebs. Dumbadzis ganchadebit Batumis meri shenobashi mdebare majoritari deputatis byuroshi mokhalakhebs igebda, rotsats ori mamakatsi masdan shevida da 10000 dollaris dabruneba mostkhova, romelits mati tkvit Dumbadzes samsakhurit sanatslod gadases. Dumbadze etsmoneba robis uakhlois dghebshi ert-erti maghlchinostis makompromitirebeli masalebis gamoqenebas gegmavda da momxtari am pak უკავშირდება დეპუტატი აპირებს რომ პროკურატურას მიმართოს. რაც შეეხება თავად ერთ-ერთ მოქალაქეს ის მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არაკეთებს. მეტყვი რომ აი ბატონო მურმანო მე რო თქვენო თანხანო გადმოგეციო 10000 დოლარიო იმას ხტო რა 10000 დოლარი გადმოგეციო ცოტა შევშფოთია ახლა ადვილი მოსასმენი არ არის და როცა გაიმეორა რომ მე რო მანქანაში მიყავიო ჩაქვიდა რომ მოდიოდი და არ გახსოვს რომ 10000 დოლარი მოგეციო სამუშაო სანაცვლოდ უკვე უფროსი იმას შევიდა და როგორც ეს დაამთავრდა мама ხმა ხმა უწია და რა 10000 დოლარი მე მოცემეთქი და ახლა საბედნიეროდ ეს მერიას დაცვის პოლიცია ყავს და ეგრევე დაუძახეთ დაცვის პოლიციას. ეს არის ჩვეულებრივი შანტაჟი. ამ შანტაჟს შეჩვეული ვართ 3000 წლის განმავლობაში. მე ეს ადამიანი ახალგაზრდა დავაკავე ამ პოლიციის დაცვის მეშვეობით. ეხლა პროკურატურას უნდა დაუკავშირდეთ ბუნებრივია.